მოგესალმებით, თქვენ უყურებთ გადაცემას აგროსიახლეები, მე მისი წამყვანი გიგა აბულაძე ვარ. Დღეს აგროსიახლეებში სოფლის მეურნეობის ძირითადი პროდუქტების ექსპორტ-იმპორტის მაჩვენებლებზე ვისაუბრებთ და გავიგებთ რა პროდუქტების იმპორტი ხორციელდება ქვეყანაში და რა გაგვაქვს საექსპორტო ბაზრებზე. თავდაპირველად საუბარი იმპორტით დავიწყოთ. დიაგრამაზე ხედავთ, რომ ხორბლის იმპორტი 2015 წლიდან დღემდე მერყევი იყო. თუ 2015 წელს 119.4 მილიონი ამერიკული დოლარი იყო, ეს ციფრი 2016 წელს 86.1 მილიონ დოლარამდე შემცირდა. ხორბლის იმპორტმა 2017 წელს კვლავ მოიმატა და 98.1 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, ხოლო 2018 წელს კიდევ უფრო გაიზარდა და 114 მილიონს გადააჭარბა. 2019 წლის პირველი სამი კვარტლის მონაცემებით ხორბლის იმპორტმა 74.3 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. Საინტერესოა შაქრის იმპორტის მაჩვენებლებიც. 2015 წელს 49 მილიონ ამერიკულ დოლარზე მეტი ღირებულებით შაქრის იმპორტი მოახდინეთ და ეს ციფრი 2018 წლამდე იზრდებოდა და 67.7 მილიონ დოლარს მიაღწია. 2018 წელს კი დაიკლო და 58.3 მილიონ ამერიკულ დოლარზე ჩამოვიდა. გასული წლის სამთვის მონაცემებით კი შაქრის იმპორტმა 35.4 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც გასათვალისწინებელია მეოთხე კვარტალში ზრდა დაფიქსირდა. Გადავიდეთ ხორცის იმპორტზე. ფრინველის გამოკლებით, ეს მონაცემები 2015 წლიდან მცირედი რყევებით, მაგრამ სტაბილურად მზარდი იყო და 2018 წელს 40.5 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების შემოვიდა. წინა წლის სამი კვარტლის მონაცემებით კი ეს ციფრი 30.7 მილიონი ამერიკული დოლარი იყო. Ნახოთ თევზის იმპორტის მონაცემებით. თუ 2015 წელს 40 მილიონის ღირებულების პროდუქცია შემოვიდა, ეს ციფრი მომდევნო 2 წელი სტაბილურად იზრდებოდა და 2017 წელს 43.6 მილიონ ამერიკულ დოლარს მიაღწია. 2018 წელში კი ამ ციფრმა კლება დაიწყო და 36 მილიონ დოლარამდე ჩამოვიდა. რაც შეეხება 2019 წლის სამი კვარტლის მონაცემებს, აქ თევზის იმპორტის ღირებულება 28.1 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. დავალდოთ საქსტატის მონაცემებს და ნახოთ გადაასწრებს თუ არა ეს მაჩვენებელი გასული წლის 2018 წლის მონაცემებს. Ახლა მოდით ექსპორტის მაჩვენებლებს გადავხედოთ სოფლის მეურნეობის ძირითადი პროდუქციის მონაცემების მიხედვით. პირველ რიგში დავიწყოთ ღვინით, რომელიც ბოლო წლებში ერთ-ერთი უმსხვილესი საექსპორტო პროდუქტი იყო და არა მხოლოდ სასოფლო სამეურნეო მიმართულებით, არამედ სხვა პროდუქტთა ათეულშიც კი ხვდებოდა. თუ 2015 წელს 95.8 მილიონი ლარის ღვინის ექსპორტი განვახორციელეთ, ეს ციფრი 2016 წლისთვის 113 მილიონ ამერიკულ დოლარამდე გაიზარდა. გაზრდილია მონაცემები 2017 წელსაც და 171 მილიონ ამერიკულ დოლარს დება. რაც შეეხება 2018 წელს, აქაც ზრდა დაფიქსირდა და საქართველოს ღვინის ექსპორტი 197 მილიონ ამერიკულ დოლარამდე გაზარდა. ბოლო წლებში სტაბილური ზრდით გამოირჩეოდა მინერალური წყლების ექსპორტიც. თუ 2015 წელს საქართველოდან 82 მილიონი ამერიკული დოლარის მინერალური წყლების ექსპორტი განვახორციელეთ, ეს ციფრი 2018 წლისთვის 110 მილიონამდე გაიზარდა. ხოლო 2019 წლის პირველი სამი კვარტლის მონაცემებით 88 მილიონი დოლარი შეადგინა. საინტერესოა, 2019 წლის დაჯამების შემდეგ გვექნება თუ არა კვლავ ზრდის ტენდენცია შენარჩუნებული. Საინტერესო მონაცემებს გვაძლევს ხილის ექსპორტის დინამიკაზე დაკვირვებაც. როგორც მონაცემებიდან ჩანს, 2015 წელს ხილის ექსპორტი 183 მილიონ დოლარს ხდებოდა, 2016 წელს კი კიდევ უფრო მოიმატა და 199 მილიონამდე ავიდა. თუმცა მონაცემების რადიკალური ცვლილება გვაქვს 2017 წლისთვის, როდესაც ხილის ექსპორტი თითქმის განახევრდა და 95 მილიონ ამერიკულ დოლარამდე ჩამოვიდა, ხოლო 2018 წელს კიდევ შემცირდა და 88 მილიონს ცოტათი ცირედით აღემატებოდა. გასული წლის სამი კვარტლის მონაცემებით კი საქართველოს ხილის ექსპორტმა 58 მილიონი დოლარი შეადგინა. ნახოთ, როგორი შედეგები გვექნება 4 კვარტლის დაჯამების შემდეგ, თუმცა საინტერესოა ის, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამ მაჩვენებლების შემცირებას გარემო პირობებს უკავშირებენ, რაც ხანგრძლივი გვალვებით და სეტყვით გამოიხატება. გასულ გადაცემაში ქართული რძის სექტორის მთავარი პრობლემები და გამოწვევები მიმოვიხილეთ და გადაჭრის გზებზეც ვისაუბრებთ. დღეს მინდა სტატისტიკური მონაცემები განვიხილოთ ქვეყანაში რძის წარმოების მაჩვენებლების. ციფრები კი ასეთია: 2012 წელს ქვეყანაში 582 მილიონი ლიტრი რძე ვაწარმოეთ, 2013 წელს ეს ციფრი 594 მილიონ ლიტრამდე გაიზარდა, ხოლო 2014 წლიდან კლება დაიწყო და 2017 წლისთვის 518 მილიონ ლიტრამდე შემცირდა. ამ ციფრმა მცირედით მოიმატა 2018 წელს და 545 მილიონ ლიტრამდე გაიზარდა, ხოლო 2019 წლის სამი კვარტლის მონაცემებით საქართველოში 454.9 მილიონი ლიტრის რძე ვაწარმოეთ.
Статистикури монетсамбиц хат обсром сакартолоши рдзирц армоба болоцлобис ганмалобаши клебадия. Рогор шейдзлеба гаумклавдес перемежет рдзирц армобастан дакавширабул проблемепс да рац ина агамдегобаби хутеба машин роца тава даракс интенсивури перма. Ам сакитхебзам шелобнен гадецемаши пирдапир агрогаремаши садаст умари мец арме зейнема апуладзе иго. 18% опниш мардошидам ресурси, дзис ресурси мамхомарепс. Факты урод, мецар, мецар, царь, так это ракета синдисири, коси, дзуле булия, в котором шел твоши, если исполнили их небо, то Иран уже гамо их, но 70% факты урод, ресурсы, арсепопсис. Мотхунариста, мотхунариста, да, армой без шечереба, мед, мед, армой сатуис, а все, пермери сатуис, уаркопита тайса. Бада, амто миссии дзуле булия, мой хмарос, агдгани лидзе, амто нацира, но лидзе. Амто мил пикро, пром, мил хедавати миса, пеури, аргисак мукетте, партис, мерзео без секторши, ауциле белия, ресурсы шесакнелат. Са демонстрациот пермеби, элар муниципалите, че ми асе опекров, да сац армоствуис митомедес, абилурат тонарзе онда арсебобдес, амис ресурси онда кондес, ано магал продуктиули пермис шекна, элар муниципалите, че ромели цикнеба са демонстрациот, да ес икнеба пакт иурат мотиватори, данарчени пермереби, сатуис ту рогорунда шейкнес пакти урат рдзе, не длизе мтавария, дзис армоба, и первела дзис армоба, ама шарис зан беори рискепиц, да зан беори проблемепиц. Пакти урат, чуя нехла роза пермертан меу контактов, им культура сми вахтиет, ром дзис тасхма гамо рицхет, маграм сепер, лист тасхма гамо рицхет, сепераций расацкуя, цхимис гамо цла, кидо рагац рагац се... Ромлиц не ходит, а что двили мецес, а мы сахмо фрасия двили, а радиста. Мы пикропром, а сахам типа с вами мартлевит на цаудес, мы пикроп не длирдзиша сахам на цаджеру, а мага продукцию ли пермебис шекна. Ресурсы качендес фактивно. Сакартвелос парламентит ის კოდექსში ცნობებს განიხილავს, რომლის მიხედვითაც მართლმადიდებელ ეკლესიას შეიძლება ყველა ეკლესია მონასტერის გარშემო, რომელიც ტყეში მდებარეობს 20 ჰექტარამდე ტყე იყიდოს და კერძო საკუთრებას დაიკანონოს. კანონპროექტში ვკითხულობთ, სახელმწიფო ტყის გადაცემა შესაძლებელი ხდება საქართველოს 60 ქულო ავტოკეფალური მართლმადიდებელი ეკლესიისთვის. Არის თუ არა კანონის მსგავსი ფორმულირება დისკრიმინაციული სხვა აღმსარებლობებისთვის და აპირებს თუ არა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ამ ფორმულირების შეცვლას. Ეს მიხედვით პრაქტიკულად უკვდება ტყის პრივატიზაციის შესაძლებლობა. სახელმწიფო ტყის გადაცემა შესაძლებელი ხდება მხოლოდ ССИП საქართველოს 60 ქულო ავტოკეფალური მართლმადიდებლური ეკლესიისთვის. Ეს საკმაოდ საინტერესო თქონდა თქვენ შენიშვნებში და ეს დარჩა ამ ფორმულირებით, იმიტომ რომ წონი ალტერნატივას ჰქონდა ეს შენიშვნა და პრინციპში ალბათ სამართლიანადაც, იმიტომ რომ ეს შეიძლება სამომავლოდ გახდეს კონსტიტუციური სარჩელების ვთქვათ წარმოქმნის მიზეზი, შეიძლება ეს საერთოდ дискриминация чайтвалу сва ахсареблобис религии сва ахсареблобисთვის рад органи мартмандебул ეკლესია საკმაოდ უხალხო მდგომარეობაში ჩააყენებს ასეთი ფორმულირებით თუ შევიდა კი ბატონო და აი ეს რატო გახდა რატო შევიდა ასეთი ფორმულირებით და შევიდა თუ არა ბოლო ვერსიაში დარჩა თუ არა ამ ფორმულირებით კი ბატონო ეს არის ძალიან სენსიტიური საკითხი გამომინარე იქიდა რომ ერთის ხრივ საუბრობთ სახელმწიფო ქონებაზე ტყის სახით და მეორეს ხრივ საუბრობთ ეკლესიაზე და ინსტიტუციაზე საპატრიარქოს სახით, რომელსაც აქვს გარკვეული გავლენისა და ავტორიტეტის მატარებელი სუბიექტია ქვეყანაში. Аргументы арсебობა აღსარებლობისთვის, შეიძლება ისთვის, დღესაც არსებობს სარგებლობის გარკვეული უფლებები მიჩენის წესი, რომელსაც ჩვენც და საპატრიარქოს მივიჩნევთ, რომ არის მახინჯი და არასწორი ფორმა, ეს ფორმა უქმდება ამ კანონპროექტით. დაახლოებით 1600 ჰექტარი ტყე აქვს მიმობნეული ეკლესია მონასტრების მიმდებარედ 20-წლიანი ხელშეკრულებით გადაცემული, ფაქტობრივად ოღონდ უფლებოდ, ანუ საპატრიარქოს არ აქვს უფლება ქმედება განახორციელოს სამინისტროსთან შეთანხმებით. Შეთანხმების გარეშე, ბოდიში, მაგრამ მოთხოვნილი იყო გარკვეული საკუთრების ფორმა, ჩვენ ქონდა
Шида донезе сакартвелос апатриаркоши атоби чехведрам сакитхсе эсакитхи икна каргат каанализебули асеве икна гадахедили канондеблоба конкретулат конебис канондеблоба ромлис михаевтат схваташорис тавробас акс уплеба ро сакартвелос апатриаркос усаскидлот гадасцес конеба ромели нормац гаапротестебули икна саконституцио сасамартлоши да итква ром ара эс ар арис конституциури да шейцвала ану гаакс уплеба ро гадасцес маграм ара усаскидлот Дану, ес сакитхеби икна шесавлили да саболоот чамовқарибдит мтел риг нормебзе, рац конебис каноши цулебат мистевс канонпроектис пакетс, рита садац чуен шевзгудет раоденоба. Дану, сакартвелос апатриаркос уплеба ак моитховос мокмеди еклесия монастырэбис мимдебарет тқис партобеби, огондац гаркоул партобам де. Ану чери ари гансазгрули, ану мас ар шеулия моитховос ткват 5000 ан 50000 гектари тқе, ану ак даахлобит чанацерши арис 20 гектари, ану эс ари чери гансазгрули, да огонд кидев ари ак эрти даткабаро эс эхеба укве арсебул, канонис амокмедебамде укве арсебул еклесия монастырэбис ромелебиц ихо. Эс арис ис консенсуси да гадацводелеба ромелиц эртобливат миигос сакартвелос апатриарком да саминистром. Да, эс аршетсули, да, эс шеришна арикна гатвалистинебули, тупца ратка мауна ткой рогорт прарем, тэс хуэлас конституциури уплеба ро гасачивурон, ан мичниором гадацкуйтос сасамартлобро эс арарис цесрикши конституциястан. Тумца дгэс, ам цутас канон деблоба амисашуалебас гуадзлевс, да, эс компромисси гавцерет, да, давдзен имасром, тада пирвели версия его гацилеби цхканцховебули, ам чанацерискан, да, нормискан ромелис дгэс гуакс, да, саболот, консультация бешедега, сапатриарком Мемгонис Орад Ганчурита из Цалиаб Дзиме Валдебулебеби, Битор Орад Сираклим Ткуаэс Матчори Сапатриарком Сехеба Матчори Самчана Церитац, Ром Ганурчевлати Миса Виникнеба Месакутре, Хвелас Валдебулеба Аксрум, Хавдес Профессионали Кадри, да Искпедебеби Ганахорцелос, практически Каноши Цасаха Цериаро, Канонис Хвела Норма да Даткма, Эртиана цавалдебулу ахсасрулебат ყველასთვის, საპატრიარქოსთვისაც, სამინისტროსთვისაც, მუნიციპალიტეტებისთვისაც, ასე შემდეგ. ამიტომ აქ დიდ რისკებს მე ვერ ვხედავ, მით უფრო იმ ჩარჩოში რაც ჩვენ განსაზღვრეთ, თუ კი ეს სწორად წარიმართება. ანუ ამ შემთხვევაში, ამ კონტექსში საპატრიარქოც ისევე იქნება ვალდებული კანონთან და კანონახსრულება უნდა მოხდეს, როგორც ჩვენი მართვის ორგანო და მუნიციპალიტეტი. თუმცა ამას ვერ განახორციელებს სხვა სხვა შეიძლება დავასრულოთ, რომ სხვანაირად არითქოს ჩემი ის არა ინტერპრეტირებული. Мы втули рос, а патриарху сунда я кут ноте сестре, вся кут ребаши ромелис, арис мартлат сам историю лзегле без гаршемо, да ту схва конфессии, вся царак тауиси, сатват адгиле без гаршемо треби, и мата сунда я кут ноте. Арге рос, сам министром гайяра консультация, мартмайте булекле, са патриарху стан, маграм, а уцилебели и хором гайло схва схвептанас. То, если ты тебе консультация бита, консенсус ярис, ორი რაღაცა ორი ვიღაცა რასაც იყვის ეგკი არა ბევრი რო შეთანხდება რამს ეგ არის კონსენსუსი და როგორც სწორად იყო ჩაობის კანცელარიაში არის კიდევაც უცხება რელიგიათა ხომ არის კი რაღაცა კონკრეტულად და აი მართან თუ არა ის რაი ბოდიში ჩავეჭრები განმარტებას რაც შეეხება საკონსტიტუციო განმარტავს რომ ეკლესიაში იგულისხმება არამხოლოდო უნდა იგულისხმოდეს არამხოლოდო მართმოთებული ესე საპატრიარქო არამედ სხვა კონფესიებიც უნდა იგულისხმებოდეს როდესაც ესე ჩანაწერზე არის ამიტომ მე ვიცახი რომ Имат радкаунда, он дает кутно, да, сеха, эшируарис, рагаса, эклесия, имис гаршему, радкаунда, имис сакутребашем, да, и постара, мичени, все, и торга, коли, там, сакмер, да, цар, марто, сойс, са эклесия, да, само на страц, хореба, ши, арше, ушел, с вигаца, мхели, да, рагаца, ара, ушенос, да, арда, обинзурос, да, асе, шем, да, и то, насту, рагаца, ше, не баунда, и се, ром, история, ули, са, карги, арда, арго, ше, изле, вот, и сеха, эхон, да, там, да, арше, узли, а, ше, не, бац, ким, там, мичени, утребши, маграм, Арунда и госдискриминационный схеми мисамартит, эз арацкопс, арца патриархус, арца раус арацкопс, а гара периарари гаса копи да, таса пирис пиребели. Тумца, эрц ставзен моглет цалия нам темазе, чо сауроб арсебул эклесиевс, ану туки чоен ми вичнев тром шеизлеба синагога да мечети цихос асети, ан схуане бисмери компесис самлоцоло, асети сакартулост респондис территориазе мукмеди гомариобит, древандел гомариобит аргуакс, ану эсик небу да майнц кудари чана цели, და მეორე არის ერთი გარემო ებარობ ჩვენ რატომ ვიმოქმედეთ საპატრიარქოსთან რატომ შევედით ამ ურთიერთობაში ვინაიდან მათთან უკვე ჩვენ გვაქვს მიმდინარე კონტრაქტები დღის სახით და მეორე გარკვეული ოღონდ ეს ძალიან
დიდი ხნის ისტორიაზე მაქვს საუბარი, არსებობდა ასეთი საკუთრება ან მართველობაში გადაცების ფორმები ეკლესიისთვის, ანუ საქართველოს ავტოკეფალური ეკლესიისთვის და ამის გარდა ჩვენ ვიმოქმედეთ რაც იყო მოთხოვნა და თხოვნა საპატრიარქოსი მოქმედი კონკორდატით, რომელიც მემორანდუმის სახით დადებულია საქართველოს ხელისუფლებასა და საქართველოს ეკლესიას შორის. Ღიად ვისაუბროთ აი ამგვარი ტიპის შეხვედრებზე. ყოველკვირეული დისკუსია პირდაპირ აგროგარემოში. რამდენად შეიძლება გაერთიანების შემთხვევაში უფრო ნაკლები დანახარჯით მეტი მოგების მიღება. თუ ამას ჩვენ გამოვიყენებთ სწორად, ჩვენ როგორც გვემბრძანეთ, შეგვეძლება ჯერ დავაკმაყოფილოთ პირველ რიგში საკუთარი ადგილობრივი ბაზარი და შემდეგ უკვე ვიფიქროთ ექსპორტზე. კვირის მთავარი ამბავი ვრცლად და სიღრმისეულად, თქვენი ჩართულობით. ერთადერთი თავდაცვის საშუალება ცირე გლეხობის კონკრეტიკაზე ვილაპარაკოთ. ფართო მასებმა უნდა გაიგონ. დარეკეთ პირდაპირ ეთერში და დასვით შეკითხვა თქვენთვის აქტუალურ საკითხზე. პირდაპირ აგროგარემოში. კვირის მთავარი ანალიტიკური შეჯამება. ის რაც სოფლის მეურნეობას და თქვენს აგროგარემოს ეხება. ყველა მნიშვნელოვანი ამბავი თავს იყრის ჩვენთან. მთავარი თემები გამორჩეული სტუმრებით და სწორი ანალიზით. გაიგეთ ყველაფერი რაც თქვენს ირგვლივ, თქვენთან კავშირში და ჩვენს აგროგარემოში ხდება. მარტო გადავარჩინეთ ყურძენი. სხვა ვერც ლობიო და ვერც მინი ვერცერთი ვერ გადავარჩინეთ. პრობლემები, გამოწვევები, მათი გადაჭრის გზები და აგრორჩევები პროდუქციის უკეთესი წარმოებისთვის. აი ხეხილი თუ ამჭერდეთ, ჩვენ იმას რომ არის ფაროსანა, მოგდება მშიერი და წეიცავა ვასე არა ეგი. ფაროსანაც გამოკლავ შიერიაც. გაზარდეთ მოსავლიანობა, ხარისხი და წარმოება ჩვენთან ერთად. აგროსიახლეები აჯამებს კვირის მთავარ ამბებს. იყავი ინფორმირებული, გაიგე მეტი, აღმოაჩინე თემის უფრო დიდი სურათი. ჩვენ ვქმნით თქვენს აგროგარემოს. ყოველ შაბათს 18 საათსა და 30 წუთზე, განმეორებით კი 22 საათზე. დაელოდეთ აგროსიახლეებს აგროგარემოს ეთერში. ჩვენს ტელევიზორებში სიახლეა. სრულიად ახალი თქვენზე მორგებული და თქვენთვის შექმნილი ნიშური არხი. აგროგარემო TV უკვე მაუწყებლობს. მოუსმინეთ, ნახეთ, აღმოჩინეთ და გაეცანეთ თქვენთვის შექმნილ ინფორმაციას და გადაცემებს. აგროსიახლეები, ყოველკვირეული ანალიტიკური გადაცემა ყველაფერზე, რაც სოფელსა და სოფლის მეურნეობას ეხება. გადავარჩინეთ ყურძენი. სხვა ვერც ლობიო და ვერც მინი ვერცერთი ვერ გადავარჩინეთ. გლეხი ხალხი ვართ. უშრომელად, არავინ არაფერს არ მოგცეს. რო ეწვალო, რა თქმა უნდა, ეხლა რაღაცა რო არ არჩებოდეს, მაშინ აღარა გავაშენებ, ვენახებ და წავალ და სხვათან ვიმუშავებ. აგროგარემო დღეს, დღის მთავარი თემები და სიახლეებით, რაც თქვენთვის მნიშვნელოვანია. გლობალ 3000, მსოფლიოს ირგვლივ, თქვენთვის საინტერესო ამბების შესაგროვებლად და თქვენამდე მოსატანად. ეგვიპტე უკვე განიცდის წყლის უკმარისობას. აგროურჩევები, პროდუქციის უკეთესად და ხარისხიანად წარმოებისთვის. თქვენზე მორგებული ამინდის პროგნოზი და აგროკალენდარი, რომელიც თქვენი მეგობარი გახდება. და რაც მთავარია ყოველკვირეული დისკუსია აგროგარემოში. კვირის მთავარი ამბები ვრცლად და სიღრმისეულად თქვენი ჩართულობით. დარეკეთ პირდაპირ ეთერში და დასვით შეკითხვა თქვენთვის აქტუალურ საკითხზე. იპოვეთ თქვენი აგროგარემო. სამაუწყებლო სივრცეში, სიხშირულ ანტენებზე, მაი ვიდეოსა და მალე სილქნეცსა და მაგთის ქსელში. თქვენი აგროგარემო. ევროკავშირი და FAO M-PARDIS პროგრამის ფარგლებში სოფლის მეურნეობის მხარდასაჭერად საგრანტო კონკურსი წყებენ. ინიციატივის მიზანია ქართულ ფერმერებს, სოფლის მეურნეობებს, კოოპერატივებს, მცირე და საშუალო მეწარმეებს გაუმჯობესდეთ წვდომა ფინანსებზე, სერვისებზე და საწარმოო ტექნიკურ აღჭურვილობაზე. გრანტის გაცემისას პროგრამა უზრუნველყოფს 40%-იან დაფინანსებას. შესაბამისად, გამცხადებელს მოეთხოვება მთლიანი საინვესტიციო ღირებულების მინიმუმ 60%-ის თანადაფინანსება. საგრანტო კონკურსის ფარგლებში მოთხოვნილი ნებისმიერი თანხის ოდენობა უნდა იყოს მინიმუმ 1000 ამერიკული დოლარის ეკვივალენტი ლარში და მაქსიმუმ 150 000 ამერიკული დოლარის ეკვივალენტი ლარში. დაფინანსდება კაპიტალური ინვესტიციები, როგორიც არის მანქანა დანადგარები და ტექნიკური აღჭურვილობა სოფლის მეურნეობის განსაზღვრულ სექტორში. ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ ვებგვერდს faogrants.gr. ევროკავშირი და FAO მხარს უჭერენ საქართველოში სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებას.
Еврокавшири да ФАО, Эмпардис программис параглепши соприс меорнеобис мхардасачарат сагранто конкурси цкэбэн. Инициативис мизания картол пермереб соприс меорнеобэпс кооперативэпс мцире да сашолдомец армэпс гаум джобэстэц цудома пинасэпсэ, сервисэпсэ да сацармо техникур ахчуру лобазэ. Грантис гацэмисэс программа узурнолкопс 40%-ян да пинасэпас. Шесабамисад гамцхадэбалс моэтхоэбам тлияни саинвестицио хирэбулэбис минимум 60%-ис тана да пинасэпа. Сагранто конкурсис параглепши мотхомнили небисмери танкис одоноба онда иос минимум 1000 америкули долларис эквиваленти ларши да максимум 150000 америкули долларис эквиваленти ларши. Дафинансდება капиталური ინვესტიციები, როგორიც არის მანქანა დანადგარები და ტექნიკური აღჭურვილობა სოფლის მეურნეობის განსაზღვრულ სექტორში. Ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ ვებგვერდს FAO Grants G. Еврокавшири და FAO მხარს უჭერენ საქართველოში სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებას. Еврокавшири და FAO, Эмпардис программис параглепши соприс меорнеобис мхардасачарат сагранто конкурси цкэбэн. Инициативис мизания картол пермереб соприс меорнеобэпс кооперативэпс мцире да сашолдомец армэпс гаум джобэстэц цудома пинасэпсэ, сервисэпсэ да сацармо техникур ахчуру лобазэ. Грантис гацэмисэс программа узурнолкопс 40%-ян да пинасэпас. Шесабамисад гамцхадэбалс моэтхоэбам тлияни саинвестицио хирэбулэбис минимум 60%-ис тана да пинасэпа. Сагранто конкурсис параглепши мотхомнили небисмери танкис одоноба онда иос минимум 1000 америкули долларис эквиваленти ларши да максимум 150000 америкули долларис эквиваленти ларши. Дафинансდება капиталური ინვესტიციები, როგორიც არის მანქანა დანადგარები და ტექნიკური აღჭურვილობა სოფლის მეურნეობის განსაზღვრულ სექტორში. ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ ვებგვერდს FAO Grants G. Еврокавшири და FAO მხარს უჭერენ საქართველოში სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებას. Еврокавшири და FAO, Эмпардис программис параглепши соприс меорнеобис мхардасачарат сагранто конкурси цкэбэн. Инициативис мизания картол пермереб соприс меорнеобэпс кооперативэпс мцире да сашолдомец армэпс гаум джобэстэц цудома пинасэпсэ, сервисэпсэ да сацармо техникур ахчуру лобазэ. Грантис гацэмисэс программа узурнолкопс 40%-ян да пинасэпас. Шесабамисад гамцхадэбалс моэтхоэбам тлияни саинвестицио хирэбулэбис минимум 60%-ис тана да пинасэпа. Сагранто конкурсис параглепши мотхомнили небисмери танкис одоноба онда иос минимум 1000 америкули долларис эквиваленти ларши да максимум 150000 америкули долларис эквиваленти ларши. Дафинансდება капиталური ინვესტიციები, როგორიც არის მანქანა დანადგარები და ტექნიკური აღჭურვილობა სოფლის მეურნეობის განსაზღვრულ სექტორში. ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ ვებგვერდს FAO Grants G. Еврокавшири და FAO მხარს უჭერენ საქართველოში სოფლისა და სოფლის მეურნეობის განვითარებას. Гайрос Урсатиса да Соплис Меурнеобис, организация Еврокавширис Мир, да финансебули Соплиса да Соплис Меурнеобис Ганвит Харебис, Европис Саме Зобло программис Парглепши, Ацхадеп Сагранто конкурс са Соплос Саме Урнео инициативебис Мхарда Сачерат. Инициативис Мизания Картвол Пермеребс, Соплис Шина Меурнеобепс, Кооперативебс Мцире да Сашуало Мецармеебс, Гаум Джобесос Судома Финансебсе, Сервисебса да Сацармо Технику Рахчуру Лобазе. Процесси ем сахуреба Соплис Меурнеобис Секторис конкурентунарианобис Рдеса да Соплис Мсховреби Мосахлеобистис, არსებობს წყაროების შექმნას. Ორივე კატეგორიის საგრანტო კონკურსის ფარგლებში მოთხოვნილი ნებისმიერი თანხის ოდენობა უნდა შეესაბამებოდეს მინიმალური და მაქსიმალური თანხის მოთხოვნებს. Მინიმალური 1000 ამერიკული დოლარის ეკვივალენტი ლარში, მაქსიმალური კი 150000 ამერიკული დოლარის ეკვივალენტი ლარში. Გრანტის გაცემისას პროგრამა უზრუნველყოფს 40%-იან დაფინანსებას. შესაბამისად, განმცხადებელს მოითხოვება მთლიანი საინვესტიციო ღირებულების მინიმუმ 60%-ის თანადაფინანსება. Პროგრამით ასევე გათვალისწინებულია მხარდაჭერა ისეთი სპეციფიკური ინვესტიციების
ინვესტიციები, რომლებსაც ექნებათ მნიშვნელოვნად დადებითი ზეგავლენა ქვეყნის ეკონომიკაზე, სოციალურ მდგომარეობასა და გარემოს დაცვაზე. Ამ კონკრეტული ტიპის პროექტების დაფინანსება შესაძლებელია გაიზარდოს 60%-მდე. Საგრანტო კატეგორია ნომერი 1-ი. მონაწილეობის მიღება შეუძლიათ ყაზბეგის, ლაგოდეხის, დედოფლისწყაროს, თეთრიწყაროს, ბორჯომის, ახალქალაქის, ხულოს, ქედის წარმომადგენლებს. დაფინანსება შეგიძლიათ მოითხოვოთ შემდეგ მიმართულებით: კაპიტალური ინვესტიციები, როგორც არის მანქანა დანადგარები და ტექნიკური აღჭურვილობა სოფლის მეურნეობისთვის ნებისმიერ სექტორში. Საგრანტო კატეგორია ნომერი 2. მონაწილეობის მიღება შეუძლიათ ახალციხის, დუშეთის, ხელვაჩაურის, შუახევის, მარნეულის, ბოლნისის, დმანისის, არდაბნის წარმომადგენლებს. დაფინანსება შეგიძლიათ მოითხოვოთ შემდეგ მიმართულებებით: მერძევეობა და მესაქონლეობა. წალკა, ნინოწმინდა, ასპინძის მაცხოვრებლები. დაფინანსების მიღება შეუძლიათ მერძევეობის, მესაქონლეობისა და მეკარტოფილეობის მიმართულებით. ყვარელის და გურჯაანის მაცხოვრებლებს დაფინანსების მიღება შეუძლიათ მესაქონლეობისა და მებოსტნეობის მიმართულებით. სიღნაღის მაცხოვრებლებს დაფინანსების მიღება შეუძლიათ მერძევეობა, მესაქონლეობის, მებოსტნეობისა და მეხორბლეობის მიმართულებით. დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ განაცხადის შემოტანა FAO Grants წერტილი G-ზე. ეს არის სპეციალურად შექმნილი პლატფორმა, სადაც ხდება განაცხადების მიღება. ასევე გახსნილი არის მეორე ეტაპის განაცხადების მიღება და განაცხადების მიღება დასრულდება 31 მარტს. გრანტების თანხა იწყება $1,000-დან $150,000-მდე. ზოგადად სოფლის მეურნეობის ყველა საგრანტო პროგრამა ძალიან მნიშვნელოვანია, რამდენადაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ძალიან ჩამორჩა სოფლის მეურნეობა, ნაკლები ყურადღება ექცეოდა ყველა პროექტის პროგრამებს, რომელიც ხელს შეუწყობდა ამ განვითარებას და ამდენად დღეს განვითარებული ნებისმიერი, ჩადებული ნებისმიერი თანხა იძლევა ორ მაგ სამაგ მოგებას სოფლის მეურნეობის, განსაკუთრებით სოფლის მეურნეობის ორგანიზაციები და გაეროს და ხაოსგან ჩადებული თანხები. ჩვენთან მეცხოველობა საკმაოდ განვითარებულია, მაგრამ ჯიშობრივი სტრუქტურა ძალიან ჩამორჩენილი და ამ მიმართულებით ჩადებული თანხა განსაკუთრებულად წაადგება ჩვენ მეცხოველობის. ასევე მეურნეობაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ რამდენად კარგად არის განვითარებული მევენახეობა ჩვენთან მუნიციპალიტეტში, იმდენად არ არის განვითარებული მებოსტნეობის დარგი. მებოსტნეობის განვითარების საოცრებელია, რომ ეს გარკვეული თანხები ჩაიდოს, რადგანაც აი ჩვენ რაიონშიც კი შემოტანილი შემოდის ძირითადად პამიდორი, კიტრისა და პამიდორისა და გარკვეული მოსნეული კულტურის მოსავლის ნაწარმი. ამდენად გამოყვანილი გაცილებით ხარისხიანი იქნება და გაცილებით წარადგება. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლებმა მარტვილის მუნიციპალიტეტში ხეტყის უკანონო მოპოვების ფაქტი გამოავლინეს. სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონული სამმართველოს თანამშრომლებმა მოქალაქის საცხოვრებელი სახლის მიმდებარე ტერიტორიიდან უკანონოდ მოპოვებული 35 ერთეული წიფლის სახეობის მრგვალი მორი ამოიღეს. ვინაიდან ფაქტი შეიცავს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს, მასალების შემდგომი რეაგირებისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს გადაეგზავნა. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის თანამშრომლების მიერ მარტვილის მუნიციპალიტეტში გამოვლენილი იქნა ხეტყის უკანონო მოპოვების ფაქტი. ვინაიდან ქმედება შეიცავს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს, მასალების შემდგომი რეაგირებისათვის გადაგზავნილია სამართალდამცავ ორგანოებში. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო მეტყევე ტაქსატორების გადამზადების მეორე ეტაპს იწყებს. გასულ წელს გადამზადდა სატყეო განათლების მქონე 15 ახალგაზრდა, რომლებიც დღის ინვენტარიზაციის სამუშაოებზე დასაქმდნენ. ამავე პროგრამით წელს 22-მდე სატყეო საქმის სპეციალისტი ჩაერთვება ინვენტარიზაციის სამუშაოებში. დღეისათვის ტყეების რაოდენობრივი და ხარისხობრივი მაჩვენებლების შესახებ განახლებულია ინფორმაცია სააგენტოს მართვას დაქვემდებარებული 232,316 ჰექტარი ფართობისთვის და მომზადებულია ტყის მართვის გეგმები მომავალი 10-წლიანი პერიოდისთვის. თუმცა აქვე შეგახსენებთ, რომ სატყეო სააგენტოს დაქვემდებარებაში 1,803,000 ჰექტარი ფართობია. ეროვნულ სატყეო სააგენტო განაგზავს ახალგაზრდა მეტყევების დასაქმებას. გასულ წელს ჩვენ დავასაქმეთ 15 ახალგაზრდა მეტყევე, რომლებიც ჩაერთვნენ ინვენტარიზაციის სამუშაოებში. წელსაც ანალოგიურად შევარჩიეთ 22 ახალგაზრდა მეტყევე, რომლებიც გადამზადდებიან. მნიშვნელოვანია, რომ წელსაც ახალგაზრდების დასაქმება რჩება მთავარ პრიორიტეტად. დღეისათვის სულ ეს იყო. მე მომდევნო შეხვედრამდე გემშვიდობებით და აქვე გეტყვით, რომ ჩვენი დღევანდელი და სხვა ყველა გადაცემის ნახვა შეგიძლიათ ჩვენი Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე ქართული შრიფტით აგროგარემო TV, აგრეთვე ვებ გვერდზე agrogaremo.gr. ნახვამდის.